Arenairi rusuli meniu ar da guimatebia tvit momsakhurebis terminalebshi romelits dgas qvela chvens filialshi chatvertulia sami ena kartuli inglisuri da rusuli momkhmarebelma airchia rusuli ena da terminalma missa rusuli kvitari asetive terminalebis sadats dgas igive sistemit mushaobs qvela es ganzkhadeba BMG-san makshaurmas damputznebelma ramas kharebavam socialur kselshi gavrtselebuli rusul enovani kvitrebis gavrtselebis sapasukhot gaaketa rogorc kharebava ganmartavs tvit momsakhurebis terminalebi tavidanme sami Novani, Rodarai, Metipis, Tulileba, Sistema și Argan Horcelepula, Misivet, Kmit, Iuris, Debi, arestorat Gavrcelepuli informații scamoșe, Sabami, Sarcelze, Ukomușa, Open. Orietas odsta otritlis pirveli ianuridan sakartveloshi 2013 წლამდე გამოშვებული ავტომობილების იმპორტი აიკრძალება ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა პრემიერმა მთავრობის ეს გადაწყვეტილება მათ შორის ჰაერის დაბინძურების მაღალი ხარისხით ახსნა პრემიერის განმარტებით აღნიშნული თარიღებიდან ქვეყანაში ვეღარ დარეგისტრირდება ევრო 5 სტანდარტზე ნაკლები ავტომობილი ეს რეგულაცია მსუბუქი ავტომობილებისთვის 2024 წლის 1 იანვრიდან შედის ხოლო ავტობუსების და სატვირთო ავტომანქანებისთვის 2025 წლის 1 იანვრიდან BMG-san interviu-ში საქართველოს ავტოიმპორტიორთა ასოციაციის დამფუძნებელი ალექსი ნონიაძე რეგულაციის რისკებზე საუბრობს. მისივე თქმით, რეგულაციის შემოღებას არ გააჩნია საპროგნოზო კვლევები. ალექსი ნონიაძე აღნიშნავს, რომ 2024 წლიდან ბაზარზე ავტომობილების დეფიციტი შეიქმნება, რაც ეკონომიკურ ზარალს გამოიწვევს. BMG-ის კითხვაზე, თუ რა ეკონომიკურ ზარალზე შეიძლება გავიდეს ინდუსტრია, რეგულაციის ამოქმედების შემდეგ ალექსი ნონიაძე ამბობს, რომ ავტოპარკი შემცირდება, რაც უმუშევრობის ზრდას გამოიწვევს. Rusovșii მდებარე სოკოს საწარმოს თეთრი კუდის მიმდებარე ტერიტორიაზე უსიამოვნო სუნის პრობლემა მოგვარებულია. Ამის შესახებ რუსთავის მერი აცხადებს. აღსანიშნავია, რომ საწარმოს წარმომადგენელი BMG-დან ჯერ კიდევ 2020 წელს აცხადებდა, რომ საწარმოს უსიამოვნო სუნის გამო ქალაქიდან მოშორებით გადაიტანდნენ. ვინაიდან პრობლემაზე ადგილობრივი მაცხოვრებლები წლების განმავლობაში საუბრობდნენ. კომპანიის დირექტორმა საწარმოს გადატანის საკითხი 2022 წელსაც გააჟღერა, თუმცა როგორც BMG-დან რუსთავის მერი ამჟამად აცხადებს, საწარმოს გადატანა მათი მიზანი არ ყოფილა და მთავარი იყო უსიამოვნო სუნს ადგილობრივები არ შეეწუხებინა. Რუსთავის მერი ნინო ლაცაბიძე ამბობს, რომ სოკოს საწარმოს გადატანა რუსთაველების მიზანი არ იყო. Მათ სურდათ, რომ იმ უსიამოვნო სუნს, რომელიც ამ საწარმოდან მოდიოდა, ქალაქში დისკომფორტი არ შექმნა. ეს საკითხი კი ახლა დაიხურა, ქარხანა მუშაობას განაგრძობს, თუმცა იმ წესებისა და ნორმების დაცვით, რომელიც გარემოზე უკვე აღარ ზემოქმედებს. Компания eSpace-ი წელს საჯარო მომხმარების 20 ელექტრომობილის დამტენს დაამონტაჟებს. Კომპანიის გენერალური დირექტორი დავით იოსავა აღნიშნავს, რომ ამის საჭიროება ბოლო წლებში ელექტრომობილებზე გაზრდილმა მოთხოვნამ განაპირობა. მისივე თქმით, ბოლო წლებში eSpace-ი ასევე სხვადასხვა კერძო ბიზნესის ჩართულობამ შედეგი გამოიღო და დასამუხტი. Სადგურების რაოდენობა გაიზარდა, თუმცა იმისათვის, რომ ქვეყანაში მეტი ელექტრომობილი შემოვიდეს და მათი დატენვა მფლობელებს არ გაურთულდეთ, ქვეყანაში ახალი დასამუხტი სადგურების დამატება მნიშვნელოვანია. eSpace-ი 2016 წელს დაარსდა და ის იყო პირველი კომპანია, რომელმაც საქართველოში დაამონტაჟა ორი საჯარო მოხმარების ელექტრომობილის დამტენი. 2017 წელს ასევე პირველად საქართველოში eSpace-მა დაამონტაჟა სწრაფი დამტენები. კომპანია მუდმივად ანვითარებს დამტენების ქსელს და დამტენებთან დაკავშირებულ სხვადასხვა მომსახურებას თავაზობს ფიზიკურ და იურიდიულ პირებს. Საფხულის მოახლოებასთან ერთად ადამიანები მოგზაურობის დაგეგმას იწყებენ. Სოფლიოს მასშტაბით პოპულარულ სამოგზაურო მიმართულებებს შორის წელს ძირითადი აქცენტები საზღვაო კურორტებზე კეთდება. ტურები ჯირის დამფუძნებელი ნიკა გოგოლაძე BMG-დან აღნიშნავს, რომ ქართველი დამსვენებლების უმეტესობა 2023 წლის საფხულშიც ტრადიციულ მიმართულებად თურქეთს ირჩევს. ნიკა გოგოლაძე აღნიშნავს, რომ იმ მომხმარებლების უმეტესობა 15%, რომლებიც საკურორტო ზონებში მოგზაურობენ და ძირითადად პაკეტურ ტურებს იყენებენ, თურქეთს ირჩევენ, 12% იტალიის მიმართულებით გეგმავს მოგზაურობას. ვიპროში და საბერძნეთში დამსვენებლები 10% გეგმავს საფხულის გატარებას. ეგვიპტესა და ესპანეთზე კი 7% მოდის. რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, არაბეთი, ავსტრია, ჩეხეთი, უნგრეთი და საფრანგეთი, აქ 5%-იანი მაჩვენებელია. ასევე გასულ წლებთან შედარებით სურათი შეცვლილია. შაშან უფრო მეტად აქტიური იყო თურქეთი. ახლა გაზრდილია საბერძნეთის მიმართულება, თუმცა სტატისტიკური მაჩვენებლით პროცენტულად მაინც თურქეთის ხარე ლიდერობს. შეცვლილია იტალიაში დასვენების მიმართულებაც. თუ ადრე რომს და სხვა ქალაქებს შემეცნებითი ტურებისთვის ირჩევდნენ, ახლა საზღვაო მიმართულება აქტუალური. ნეაპოლიდან პალერმომდე ეს რეგიონი სრულად ათვისებული და დატვირთულია.